ბავშვებო. ბავშვებო. ერთი აი, თვის თუ წინ. მნიშვნელობა არ აქვს მაგინა. კატა, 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 კატა. ილე გაგრძელე. რა გავაგზავნე? აი მე როგორ ვარ აჭრელებული. მე დავიწყე ერთ თვის წინ. ეხლა შენ გაგრძელე. ერთი თვის წინ ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ ჩინეთი დამევასებოდა. არა, კი დამევასა, მაგრამ საჭმელები არ მოგვეწონა. ჩინურის გარდა ყველაფერს ვისმენთ აქ. ჩაიფშით? ილია ესა. სავაჭროდ არ გამიყვანეს ცენტრში, მაგრამ გამე მაინც გავედი. საწყადი, მათ შორის არაბულსაც ვისმენთ. უდაბნოს, უმწყლავობას, ჩაი. ბავშვები გვაკურთხებენ. სანამ არ შევჭამთ, მანამდე სანამ არ შევჭამთ, მანამდე არ გვეუბნებიან რის ხორცს ვჭამთ. სანამ არ შევჭამთ, მანამდე არ გვეუბნებიან რის ხორცს ვჭამთ. მომეყვანა მაღაზიიდან იმენმა რა. ხო ვიყიდი რამეს. საჭმლის გარდა ყველაფერი კარგია. სამი დღეა ერთ და იგივე საჭმელს გვაჭმევენ, მაგრამ ამ სამი დღის მერე იმდენად შევეჩვევთ, სადაცა უკვე მომწონს. ეგ მე მგონია რომ ისევ ორიგინალურ შავ ჩოპსტიკებს მოგიტანენ, ერთჯერადი არ ექნებათ და მაგით მოგიწევს ჭამა. არა, ქონდათ ერთჯერადი ჩაყრილი იყო იქ. ქონდათ, გადავრჩით. კიდევ კარგი. ავი, დავჯდარიყავით ის ვარდისფერი მაინც არის. მე რა ვიყავი ესე ის გვაქვს სულ დროში თავი. ის გვინდა იმიტომ რომ გვაჩვენოს, რომ გიდი არის და მაგას უნდა გავყვეთ. ბავშვებო, ძალიან მინდა რაღაცა გთხოვოთ. ანუ მაინც მაგიდა კარგად ყველაფერი კარგად და ადგილიც ნანამდენად და დავჯდეთ იმ ხეზე, კომფორტულად ვიქნებით მე მგონი. ავი. რა ხეზე, გოგო? აი ორი წამი პროსტა დამიჯერე. წამი არის ხე და აუ და იყავით ხო ეგ მას დაიკიდე, ნახე, თვითონ მაგიდა შეგიძლია დაატრიალო. კაი, რა ასე რა ვიცე კვებ? რა მოაყირავთ და დაიკიდე. მე რა გინდა აი და ამას ავაპარებ და ის რა. კაი, მოწყობა არა, ჩემ რომ მორყევ ყავით რას განამთვა გაჯერებით. ხო, ერთი თხოვნა მაქვს, მეტი კი არაფერი მithოვია. ეს ხილი საიდან აიღეთ? Dwayne. Oh, please, yes. ამის ილია მიდი რა. რა არის, წადი შენო. აუ გეხვეწებით, ჩვენც მოგვიტანეთ რა. აუ მაინც აუ იქ იქნება და არ მინდა ნახე მე ცუდი აურა აქვს. I don't feel comfortable here. კატა. კატა! მე ვთქვი, ვინ ვიც ათუნებს? ანუ ხო არის რომ ზოგჯერ რაღაც ადგილზე არ მომწონს. იმედია შენ ჭამას არ დამაძავენ. არ მოგებია, მე რა კატა მითათო. გავშდეთ. ხო არა ეს აი კატა. ბიჭო არც აუ გეხვეწებით, მომიტანეთ რა. რა არის ეს მეც მინდა. ჯერ ქედების დაბადა მინდა. ვერ ვდგები ფეხზე. არა, აუ წინ აბა რა არის ის რა. მოგვიტანეთ ვთხოვთ. ო რანაირი კანია, ნახე მე უხეში მე ნახეთ. და ის. სარვალზე კი არა ფეხსაცმელზე გადი. მეგობრებო, დამწვარი ვარ. ხო ეგრე კანია, ხო. მართლა? დამწვარი იქნა და მე საერთოდ აუ არ ვიცი მეგობრებო რა მწვერია მაცემინებს Oh რა no, what are you doing? მას მიგო. Here. ო რა ქნა, რა ქნა? გაისაქნე ანუ გველი რო შრა. ასე მაგარი იყო. აა მე მეთქი მიაქვს მონიშნავთ ხო დედალია თქვა წახილი თქვა. ხო იმ ბავშვისავით. ამას მომეწონა. აუ ის ბავშვი რაებს აკეთებდა ესე იგი სათამაშოს გასროლებოდა. გამოვტრიალო შენსკენ. კაი, ეს მაგიდან არა რა განიყურება და უფრო პატარა იქნებოდა ამის. ანუ თან ყველაზე მაგარი რა არის იცით ამ რესტორანში? სანამ საჭმელებს გამზადებენ, თვითონ ეგ საჭმელები აქვე დაბოდიალობენ ხოლმე ცეცხლში. პროსტა აი რა. აუ არა რა. მე უბრალოდ ცივი წყალი მინდა. მე მინდა რომ რა ლამაზად ჩემ ფრჩხილები. სულ დავაწყე. აუ ეს როგორ არის? აუ I just want to eat. მაგრამ აქ არა. და კატა მიმაშვება, კვანცალობს. გამოვიზიდოთ რამე რა. ოღონდ აუ. ამჯერად კარგად გამოვიდა. მოდი მოდი მე. Thank you. იჭმა. რეკომენდაციას უხევ? მას შოტა და ყემელები შეუძლია ეგ გემრიელესია. ძალიან კაია. კუხია. ვაშლატამა და რა რო შეურიო? ყემალი იმენა ეგა. ბიჭო, ვაშლატამა მყუთე. ხო. ეგ ახლა მყუთე იქნება. ვერ ვჭამ, მაგრამ კაია. არა, წიფი არ. მე ვაფშე. უნდა გავეცხლო. ბიჭო, ეს ახლა ატყვილდა, მერე წარმოიდგინე. მე ახლა რა. ეს არის. ხო, მერე უფრო გატყუილდება. მოტანული. 5 წუთი აიღებს. არ იშვა. ჩემი ტელეფონი მე ეგრე გავრეცხავ. მე მაინც დაეცვა. მაქეთია გამოსხა და გადმოვიჭერ. დაჯერ, წუ. ხო, დაჯერ. რა რა მინახე? აი ხა ისე რატო გამომიშვა იმ მაღაზიიდან რაღაცას ვიყიდი და შევჭამ. ძლივს კრანი ვნახე, რომ ხელები დავიბანო. რა მაგარი. ორი საუკუნის მტვერი მაქვს. აბა უნდა გადავალო წყალი თუ გადავალო. მაგა ჩვენი სტუმარი მაგიდას არ დაგვიჩნდა. ახალი სტუმარი დაგვიჩნდა რა. ეს ისე მაგარი მაგიდან ნინი. როგორ? შენი სიტყვის ჯერი არა. რა ხდება? ზოგადად ვსაუბრობ ჩინეთზე, როგორ მოიცნობ ჩინეთს? ხან ფიავლიანკა. ხენ ფიავლიანკა, საერთოდ. ამ მივიდე კოკონატს ვიყიდე. ინად გვაქვს შოკოლადი. რაღაცა ახლა და ვიტყვი რომ აქ იყიდეთო ახლა რაღაცა იგი არ მოიგე. საჭმელი არა არის რა. მე მინდოდა იქ აი და მტვერიანია, ყველაფერი მტვერიანია. ასე ყინული რო აგდია შენ. იმიტომ რომ მე კი. წყალი არა ხო, ეგ მალე ეღვრება. მერე მაგიტო წყალი უნდა ჩაასხა ეს ყინული რო არის და ის წყალი ცივდება. მარკეტებიდან. არ გახვედეთ. მაგა წინ ისე რაც ვიყიდეთ ცოტა. მკითხე ჯერ ლაოსში. Of course, I always ask permission. იქ მაშინ არ permission დამაგა. ოთახში გადით ხო და ვკითხეთ დილის 5 საათზე რა ქვია რო გასულიყავ. ახლა გზადებით რა ეს. რა? ზუსტად მომეცა დაადრე. ეგ გუშინ ესა? თუ სად ეს? ო ისე აი მაგა კი მეძინა ყოველ შემთხვევაში იმ ქაუჩზე. მე ჩამეძინა და ამან გამაღვიძა. ო ეს ახლა რა რა მინდოდი იქ ერთ მთელი ღამე გირეკავით პასუხი არ გავიგე. რომელზე მოხვალ? 6 ან 5 წამი. მერე მე დამირეკა. და მეგონა სიზმარი იყო ეგ. მე მე ვაფშე ჩვენ ოთახში რო დამეძინა. აი მეძინა ხო? ჰა? ჩვენ ოთახში დამეძინა ხო? რო დამეძინა, მეძინა მე ფეხები არ მაგისი რა, რო წასეიწეთ იმე. შენ კი არა მე ავურწიე. ამან თქო. მართლა? მაგარ პოზაში ვარ მე. აუ, რატო არ მაგრამ გადამიღე მე მაინც ფოტო? გასწორდი. ჰა? მაგრამ მე მაინც ისე დაბრუნდი. ანუ ყველას ხო ესმოდა ჩემი რაღაცეები. გავიგეთ ილია რომ მაგარი ხარ ძალიან. კატა. რომელშიც აუ, აუ. ვირუსი აქვს რო იცოდე ამ კატას დიდი ალბათობით. მე ვარ. მითის რა ვირუსი და შიტს რაღაცა იქნება. სად წავიდა? აგ რა. მარი მოწონს. მარი, მოგწონს შენ კატა? მარი. ბავშვებიც მოწონს, კატებიც მოწონს. კიდევ რა არ მოწონს? ეს აქ რო ისროლე რა კურტა. ისროლე მე. არა, აგ აგ ჩავაგდე. ძალიან არა, მეც მაგ, თორე ახლა. რომელშიც გინდა იმაში წავიდე. Woman. აა, ჩემთან მოვიდა კამერა. მე გავსინჯე ახლა ძალიან გემრიელი ხილი. და I wish that kind of ხილი იყოს საქართველოშიც. არის. ივან თუ რაღაცა. რუსია? ვის? ივანკა, თვითონ ფანგი კი არა, ივანო, ასე ივანო. არა, შიეთინგფენი ქვია. შიეთინგფენი ქვია. მე ვკითხე ივან, ასე. ივან გითხრა, იმიტომ რომ ყაზახელი არის და ყაზახი ანუ ივანს ეძახიან იქ, მაგრამ რეალურად ფან თინგფენგი მითხრა ჯანდამე. შიეთინგფენი. ძალიან ცუდი კატაა რო იცი. ილია მოეწონა კატას. გასწორდა. კარგი, შეწუხდა ჩემი ტელეფონი. არა, ესე.